გამარჯობა, მოგესალმებით პატოცემულო ტელემაყურებლებო, ერთ შეიძლება გადაცემა თავისუფალი სივრცე, მე კახატოლიაშვილი ვარ, მინდა გითხრათ რომ ერთი წელი შეცრულდა უკვე, რაც საქართველოს თავისუფალი მიმოსვლა მიიღო ევროპასთან, ანუ ვიზა ლიბერალიზაციის პროგრამა, რომელიც მართლა ძალიან დიდი მიღწევა ჩვენი ქვეყნისა, ჩვენი მოსახლეობისა, ამით უკვე 100,000-ობით ადამიანმა და ახლობით 250,000 ადამიანმა ისარგებლა, იმ დროს როდესაც ჩვენ სავიზო რეჟიმი გვაქვს ჩვენს უშუალო მეზობელთან, ჩრდილოეთ მეზობელთან და ქართველებს და ჩვენს მოქალაქეებს არ შეუძლიათ თავისუფლად რუსეთში გადაადგილება, ევროპამ გაგვიხსნა თავისი კარი და ეს მართლა დიდი წარმატებაა მთლიანად ჩვენი საზოგადოებისა. ერთი წელი შესრულდა უკვე ამ პროცესს თავისი სირთულეები გააჩნია. დღევანდელ დღეს ზუსტად ჩვენი გადაცემაც ამას ეძღვნება, თუ რას გულისხმობს თავისუფალი მიმოსვლა, ანუ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი მთლიანად ევროპასთან, რა არის გასათვალისწინებელი, რა მოთხოვნები აქვს ევროპულ სახელმწიფოებს შენგენის და ევროპის ტერიტორიაზე შესვლისთვის, რა უნდა გაითვალისწინოს თითოეულ ადამიანმა და რომ საფრთხე არ შეექმნას იმ პროცესს, რასაც ჰქვია თავისუფალი მიმოსვლა. ამასთან დაკავშირებით ჩვენ დღევანდელ დღეს მოვიწვიეთ ჩვენ სტუდიაში ბატონ ივანო ჩხიკვაძე, ფონდ ღია საზოგადოებიდან, საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი, ჩვენი სტუმარია, მოგესალმებით ბატონო ვანო. და ბატონი ნოდარ ტაგიაშვილი, აღმოსავლეთ დასავლეთ მართვის ინსტიტუტის საჯარო პოლიტიკის მრჩეველი, რომლებიც მოგესალმებით ბატონო ნოდარ. და დღეს ზუსტად ამ თემებზე გვექნება საუბარი და იმ ხალხთან, ვინც უშუალოდ არის კომპეტენტური აღნიშნულ პროცესთან მიმართებაში, სხვათაშორის ეს საინფორმაციო კომპანია მთლიანად საქართველოს ტერიტორიაზე მიმდინარეობს, საგარეო საქმეთა სამინისტროც აქტიურად არის ჩართული, იმიტომ რომ ამ პროცესს ჩვენ როგორც ვხედავთ, საინფორმაციო საშუალებებიდან ვიგებთ, მართლა საფრთხე ექმნება, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა დაარღვია სავიზო რეჟიმი, რასაც სამთვიანი ყოფნა ჰქვია ევროპის ტერიტორიაზე და ბევრი საშიშროება და გამოწვევის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა. დღევანდელ დღესაც აი ეს უბრალოდ ამ თემას ეძღვნება ჩვენი გადაცემა და ჩვენ გვინდა მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას, თუ რას გულისხმობს თავისუფალი მიმოსვლა და რა წესები უნდა დაიცვას თითოეულ ადამიანმა, რომელსაც სურვილი აქვს, რომ ევროპა მოინახულოს, რა თქმა უნდა, გარკვეული დროის განმავლობაში. ბატონო ვანო, პირველად აი თქვენთან მინდა გადმოვიდე, კითხვით, აი რას გულისხმობს თავისუფალი მიმოსვლა, ანუ ეს ვიზა ლიბერალიზაცია და რა უფლებებით და რა პრივილეგიებით სარგებლობს ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი მოქალაქეები ევროპასთან მიმოსვლაში? პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ, მადლობა მინდა გითხრათ ინტერესისთვის და იმისთვის, რომ დრო დაუთმეთ ამ საკითხს. მე ვფიქრობ, ერთი წლის თავზე შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ჩვენი ძალიან დიდი მიღწევა როგორც ქვეყნისა. რაც შეეხება იმას, თუ რას გულისხმობს ეს უვიზო მიმოსვლა, ეს არის ძალიან ხელჩასაჭიდი შედეგი საქართველოს მოქალაქეებისთვის იმ პროცესიდან, რასაც ქვია ევროინტეგრაცია. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მანამდე საქართველოს მოქალაქეებს, მაგალითად, არ ვიცი, ადამიანს, რომელიც ცხოვრობდა გორში, ჭირდებოდა ჩასვლა თბილისში, საკონსულოში, რიგში ჩადგომა, რომელიმე ქვეყნის შემდგომ ლოდინი, ასევე ფინანსურ საკითხებთან იყო დაკავშირებული, ეს ძალიან დიდი მოცულობის დოკუმენტაცია უნდა შეეგროვებინა და შემდეგ უნდა ენერვიულა მიიღებდა თუ არ მიიღებდა ვიზას. დღეს ეს პროცედურები ამის გავლა აღარ არის საჭირო, ეს ზოგავს ფინანსურ რესურსს, ეს ზოგავს დროს და დღეს შესაძლებელია, რომ საქართველოს მოქალაქეებმა უიზოთ, მოქალაქეები უიზოთ გაემგზავრონ ევროკავშირის ქვეყნებში. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე. თქვენ ახსენეთ, ასე ვთქვათ, სავიზო რეჟიმი თქვენი გადაცემის დასაწყისში და ჩვენ თუ ავიღებთ სხვა ქვეყნებს, საქართველოს რეგიონში არის გამორჩეული ამ კუთხით. არც ერთ ჩვენ 4 მეზობლიდან არც ეს არ გააჩნია უზრუნველყოფას. არც სომხეთსაც, აზერბაიჯანს, არც თურქეთს გააჩნია. არა, არც თურქეთს და არც რუსეთს. ანუ ამ ხრივ ჩვენ ძალიან წინ ვართ წასული და შეგვიძლია რომ საქართველოს მოქალაქეები უიზოთ გაემგზავრონ. ეს არ გულისხმობს მუშაობის უფლებას ევროკავშირში, რაზეც მათ. აი ეს არის კაფიურო აუგზდათ ჩვენს მოსახლეობას, რომ იქ დასაქმებას და რაღაც სამუშაოს პოვნის უფლებას. ეს ამას არ უკავშირდება და ამის უფლება ამ ეტაპზე ჩვენ არ გვაქვს. იდეაში და თეორიულად ეს დროებით რაღაცა პერიოდის მერე შესაძლებელია, რომ გახდეს ხელმისაწვდომი, როგორც ახლა გახდა უვიზო მიმოსვლა და მე რამდენადაც ვიცი ამ მიმართულებით მუშაობა აქტიურად არის დაწყებული. ეს გულისხმობს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეს შეუძლია 90 დღე მიჯრით ან ნაწილ-ნაწილ გაატაროს წელიწადში 180 დღიდან 90 დღე გაატაროს შენგენის ზონის ქვეყნებში. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე
ოჯახის წევრები არიან, რომლებიც წლებია წასული არიან სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც ძირითადად, როგორც შრომითი მიგრანტები, მათ ეს მშობლები და უშათანთან დები ან ძმები არ უნახავთ წლებია და ეხლა ამ პირობებში მაშინ, როდესაც გამარკვებულია ეს გადაადგილება, ეს პრობლემა შეიძლება კონკრეტულად ეს საკითხი მოგვარებული იქნას და მათ აღარ დაჭირდეთ წვალება იმისთვის, რომ გაიგზავნონ სად. სავე ნათელი რო იყო ჩვენი მოსახლეობისთვის, სავიზო რეჟიმი არ გულისხმობს დასაქმებას, სამი თვისზე მეტის დარჩენას ევროპის ტერიტორიაზე. იგი გულისხმობს მოკლევადიან ვიზიტს, ეს იქნება ტურისტული ვიზიტი, ეს იქნება საქმიანი ვიზიტი, ეს იქნება. ეს იქნება, კი ბატონო, ეს იქნება მაგალითად თუ სტუდენტმა მიიღო მოწვევა სადმე საზაფხულო სკოლაზე და ეს საზაფხულო სკოლაში მონაწილეობა არ ცილდება 50 დღე სტანდარტულად, როგორც წესი ესეთი რამე არ არის ხოლმე, რომ 50 დღეზე მეტი სტანდარტულად საზაფხულო სკოლა არ არის. მე შეუძლია წავიდეს. მაგალითად თუ ვინმე სჭირდება სასწრაფოდ სამედიცინო მომსახურების მიღება რომელიმე ქვეყანაში, შეიძლება წავიდეს, მაგალითად იქნება ეს გერმანია, ესპანეთი, იტალია და ასე შემდეგ. მაგალითად თუ აქვს სურვილი რაიმე დაუშვათ პროფესიული საქმიანობის გამო, უნდა უწევს სასწრაფო სასწრაფოდ გადაფრენა რომელიმე ქვეყანაში. მაგალითად თუ როგორც წეგან თქვი, თუ ახლობელი ან ნათესავი ყავს რომელიმე ქვეყანაში და სურს რომ ის მოინახულოს, ან თუ ზურვილი აქვს რომ ტურისტული მიზნით წავიდეს, ჩავიდეს და ეს დაათვალიეროს და დაბრუნდეს უკან, ან შეუძლია რომ ბიზნეს კონტაქტების გამტკიცების გაძლიერებას ან მოძიების კუთხით ჩავიდეს, ან შეიძლება რომ ჩავიდეს, ეცადოს მოიძიოს და უშოთ დასაქმების შესაძლებლობა, პოტენციურ დამსაქმებელთან კონდეს კომუნიკაცია, დაბრუნდეს უკან და მეორე უკვე სხვა პროცედურა არის რომ მიიღოს მოწვევა, მიიღოს ხელშეკრულება და ოფიციალურად შემდგომ მიემართოს ამ ქვეყნის საკონსულოს უკვე გრძელვადიან ვიზისთვის, რაც არის სამუშაო ვიზა და მეორე გაემგზავროს შენგენის ზონაში. ანუ აი ახლა შენ უკითხეთ ბატონო დარისთან, მინდა გადავიდე ბატონო და ვთქვათ ადამიანმა მოინდომა წასვლა ევროპაში თქოს ტურისტული ვიზით რო იქ დაათვალიეროს, იგი მიდის აეროპორტში და რა საბუთები, კონკრეტულად რა საბუთები უნდა კონდეს, რომ მან გადალახოს რა თქმა უნდა საქართველოს საზღვარიც და შევიდეს თავისუფლად ევროპის ტერიტორიაზე და ის მესაზღვრემ არ შეუქმნას პრობლემა და უკან დეპორტაციის საფრთხეში რო არ დადგეს. ანუ ხელზე ადამიანს კონკრეტულად რა საბუთები უნდა კონდეს, რა თქმა უნდა ვიზა მას არ უნდა, იმიტომ რომ ეს გაუქმებულია, მაგრამ ვიზის გარდა რა დოკუმენტაციას მოსთხოვს ის კონკრეტული ქვეყნის მებაჟე მესაზღვრემ, რომელიც დახვდება საზღვარზე. ხელზე მას უნდა კონდეს ბიომეტრიული პასპორტი. ანუ ეგრეთ წოდებული ახალი პასპორტი, რომელიც იძლევა ადამიანის უფრო ადვილად იდენტიფიცირების შესაძლებლობას. ასევე მას უნდა კონდეს უკან დასაბრუნებელი ბილეთი, რომელიცაც დასტურდება, რომ ეს ადამიანი დარჩენას არაპირებს და ჩასული არის ნამდვილად იმიზნით, რა მიზნითაც გაცხადებული აქვს, ხო, ანუ მოკლევადიანი ვიზიტი. ასევე უნდა კონდეს მაგალითად თუ ის აპირებს იყოს ტურისტი, მაშინ მან უნდა ცხადია სადღაც უნდა გაათენოს, ხო, ანუ დარჩეს ან სასტუმროში ან თავის ნათესავთან. თუ მიდის ნათესავთან, მაშინ უნდა კონდეს მოსაწვევი, თუ მიდის კონფერენციაზე, უნდა კონდეს კონფერენციის მოსაწვევი. არა, აი თქვათ მიდის ნათესავთან, აი რა მოსაწვევი სჭირდება ნათესავისგან. სიტყვაზე მისი ბიძაშვილი ცხოვრობს გაუშვათ ესპანეთში და ჩავიდა ესპანეთში და რო დაადასტუროს რომ მის ბიძაშვილთან მიდის, აი რა მოწევა უნდა კონდეს უშუალოდ საზღვარზე, რომ არ შეება ადამიანი სასტუმროში უბრალოდ სახლზე მიდის. მაშინ უნდა კონდეს წერილი, სადაც დაფიქსირებული იქნება ამ მომწევი ადამიანის სახელი, გვარი, მისი მისამართი, ასევე თუ ეს ადამიანი, ანუ მისი ნათესავი არის პასუხისგებელია მის იქ ცხოვრებაზე, ან ფინანსურ უზრუნველყოფაზე და ასე შემდგომ. ანუ უნდა იყოს მოსაწვევი იმ ადამიანსაც, თავის საცხოვრებელი ადგილი და კერძო საკუთრება უნდა კონდეს და თავისი რაღაც რეგისტრაციის ადგილი, სადაც ცხოვრობს მუდმივად. ხო, თუმცა ეს ადამიანი უნდა იყოს იქ ლეგალურად მაცხოვრებელი. რა თქმა უნდა. დიახ, და ასევე მნიშვნელოვანია კონდეს ფინანსური წყაროების დამადასტურებელი საბუთი, მაგალითად საკმარისი თანხა იმისათვის, რომ დარჩეს. ახლა რამდენი ეს თანხა, ეს არ არის ზუსტად განსაზღვრული, საშუალოდ ვამბობთ, რომ სადღაც დღეში 50 ევრო არის მიჩნევა საკმარისად იმისათვის, რომ ყובה უზრუნველყო და გადაადგილება და ასე შემდეგ. ანუ ამ ადამიანს თავის ნათესავთან ვინც მიდის, უნდა კონდეს თავის ნათესავის დოკუმენტაცია, რომ იგი ფლობს ბინას სიტყვაზე და მისი მოწვევაა და მისი თანხმობა არსებობს ქვეყანაში შესვლაზე.
დიახრო ის იწევს ამ ადამიანს. Თუ არა და უნდა კონდეს სასტუმროს ჯავშანი, სადაც ასახული იქნება თუ საცხოვრობს და რომელ სასტუმროში და სასტუმროს ჯავშანი, სადაც დადასტურებული იქნება, რომ მან გადაიხადა უკვე თანხა და დაფიქსირებული იქნება თარიღი შესვლის და გამოსვლის ამ სასტუმროდან. და ნუ სასტუმროს მისამართი ხადე თავის თავად იქნება სახელწოდება ჯავშანში ეს ყველაფერი არის ხომ? ანუ ეს საბუთები რომელიც ჩამოთვალეთ ეს არის აუცილებელი. ასე დაზღვევა. დაზღვევა, ჯავშანის დაზღვევა. მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვა ევროკავშირის ტერიტორიაზე ყოფნის გამოლობაში თუ ადამიანს შეემთხვა რაიმე უბედური შემთხვევა სამედიცინო გართულება, მას უნდა შეეძლოს დაზღვევის საშუალებით თავად დაფაროს ამ დაზღვევას. ეს დაზღვევა სად უნდა აიღოს ადამიანმა? უშუალოდ იმ ქვეყანაში რო ჩავა თუ ადგილზე? არა, ადგილზე ქართული სადაზღვევო კომპანიიდან უნდა გამოწერილი ჰქონდეს სადაზღვევო პოლისი იმ ვადაზე გათვლით, რა ვადითაც ეს მოქალაქე აპირებს ჩავიდეს ევროკავშირის ტერიტორიაზე. ასე გებია. ბატონო დაროი, ბატონო ვანო მისაუბრა იმ დადებით მხარეებზე, რაც ამ პროცესს გააჩნია. მაგრამ აი უახლოეს თვეებში იგივე განსაკუთრებით გერმანია აქტიურობდა ამ მიმართულებით, რომ ბევრმა ქართულმა მოითხოვა თავშესაფარი. ახლა როდესაც გაიხსნა ეს პროცესი, მე თვითონაც ვიცოდი რომ და ყველა ამაზე საუბრობდა, რომ ბევრი ადამიანი ისარგებლებდა ამით, იმიტომ რომ სოციალური ფონი ჩვენს ქვეყანაში ძალიან ძიმეა და ბევრი ადამიანი სამუშაოს ძიებაში ევროპას მიაშურებდა და ასეც მოხდა. ეს ართულებდა სხვადასხვა შორის ვიზა ლიბერალიზაციას, ასევე გააჩნდა შეჩერების მექანიზმი, რომელიც გამოც გაჭიანურდა ამ თავისუფალი მიმოსვლის უფლების მოცემა ჩვენთვის. აი ეს შეჩერების მექანიზმი რას გულისხმობს და რა საფრთხეები შეიძლება დაემუქროს ვიზა ლიბერალიზაციას, რის შედეგადაც ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ეს პროცესი? მართლა ზანებთ, მთავარი პრობლემა რაც შეიქმნა ამ ბოლო 1 წლის განმავლობაში, ზოგი ორი პრობლემა, ერთი თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვის გაზრდა უვიზო მიმოსვლის ამოქმედებამდე პერიოდთან შედარებით და ასევე საქართველოს მოქალაქეების მიერ კრიმინალის ჩადენის შემთხვევების მატება ყველა ქვეყანაში, არა მარა საკმაოდ ბევრ ქვეყანაში. და ეს რისკები თავიდანვე არსებობდა და ამაზე ევროკავშირი ფიქრობდა. ევროკომისიამ თავისი რისკების შეფასების დოკუმენტში დააფიქსირა ეს ორი, ასე ვთქვათ, რისკი, რაც შეიძლება გამოიწვიოს საქართველოსთან ვიზო მიმოსვლის შემოღებას. და ზოგადად ახლა იცით, რომ ევროპაში არის მიგრაციული კრიზისი და სხვადასხვა ომების გამო, იგივე სირიიდან და სხვა ქვეყნებიდან ძალიან ბევრი ქვეყანა, ძალიან ბევრი სხვა ქვეყნის მოქალაქეები ჩადიან და ეთხოვენ თავშესაფარს ტოლვილებად. და ამ გარემოებაში ევროკავშირი გარკვეული ქვეყნების მოთხოვნით მივიდა იმ დასკვნამდე, რომ წინაპირობა უიზო მიმოსვლის მიცემისა უნდა ყოფილიყო, რომ ჯერ ევროკავშირი მიიღებდა ეგრეთ წოდებული შეჩერების მექანიზმს. რა არის ეს შეჩერების მექანიზმი? ეს არის მარტივად რო ვთქვათ, უფლება ევროკავშირის ნებისმიერ წევრმა სახელმწიფომ წამოჭრას დააყენოს ევროკავშირის ძღის წესრიგში საკითხი, რომ იმ ქვეყანას შეუჩერდეს უიზო მიმოსვლის რეჟიმი, საიდანაც დაფიქსირდება ამ მოქალაქეების მიერ მაგალითად არალეგალად დარჩენის შემთხვევების მატება, მნიშვნელოვანი მატება, ან თავშესაფრის მაძიებელთა მნიშვნელოვანი მატება და უბრალოდ არალეგალად დარჩეს ქვეყნის ტერიტორიაზე. და ესეც მნიშვნელოვანი ზრდა თუ არის, ესეც მიუღებელი, ასევე თუ მაგალითად ამ მოქალაქეების მიერ საზოგადოებრივი წესრიგის და უსაფრთხოების დარღვევა, მარტივად თქო, დანაშაულის ზრდა ფიქსირდება მნიშვნელოვნად. აი რამდენი ეს მნიშვნელოვნად? დაახლოებით საუბარი 50%-ზე. თუ შევადარებთ წინა პერიოდ, წინა წლებს ან წინა ანალოგიურ თვეებს წინა წლებში. ბატონო, აი მე რა კითხოთ, მინდა მოგმართოთ სიტყვაზე. თავშესაფრს ეთხოვენ, ეს გაიზარდა როგორც ფაქტია, ამაზე ჩვენს ტელევიზიებში ბევრი საუბრობდნენ, რომ თავშესაფართა მოთხოვნის რაოდენობა გაიზარდა მთელ ევროპის ქვეყნებში და რა მიზეზით ეთხოვენ თავშესაფრს ქართული მოქალაქეები. და სიტყვაზე რატომ და რა ღონისძიებებს ატარებს იქ ადგილობრივი ხელისუფლება ამ თავშესაფრის მაძიებელზე ან არალეგალურად მყოფ ადამიანებს? კი ბატონო, რაოდენობა ნამდვილად გაზრდილია ჯამურად, სადღაც საქართველოს 10000-ზე ცოტა მეტმა მოქალაქემ მოითხოვა თავშესაფარი 2017 წელზე, მაქვს მთლიანად ლაპარაკი როგორც ვიზა ლიბერალიზაციამდე, ანუ ვიზა ლიბერალიზაცია როგორც იცით 28 მარტიდან მოქმედებს გასული წლის, ასევე მერეც, ანუ ჯამურად მთლიანად 2017 წელს.
მინდა გითხრათ, რომ დაკმაყოფილების მაჩვენებელი, ანუ როცა საქართველოს მოქალაქეებს მიეცათ თავშესაფარი, არის 3%. ანუ 10,000 საქართველოს მოქალაქიდან, უხეშად რო გითხრათ, 300-მა მიიღო მხოლოდ თავშესაფარი. რა მიზეზი რა არის აი? მიზეზი სხვადასხვა არის ხოლმე, როგორც წესი ეს არის ისინი აცხადებენ, ხშირ შემთხვევაში ცდარად, როგორც გვაჩვენებს სტატისტიკა, რომ თითქოს ისინი იდევნებიან განსხვავებული პოლიტიკური წამსის შეხედულებების გამო. თითქოს ისინი იდევნებიან განსხვავებული რელიგიური ასე ვთქვათ მიმდევრობის გამო. თითქოს ისინი იდევნებიან იმის გამო, რომ არის ეთნიკური ან რელიგიური ან სექსუალური უმცირესობა და აი ამაზე აფუძნებენ ხოლმე როგორც წესი ეს განზოგადებულად შეიძლება გითხრათ, იმიტომ რომ ინდივიდუალური შემთხვევები ეს პერსონალური ინფორმაცია დახურულია და აი ამაზე ამას აფუძნებენ ხოლმე ისინი თავიანთ განაცხადებს, როცა აკეთებენ განაცხადს, მაგრამ როგორც უკვე ვთქვი, ეს არის ძალიან რისკიანი გადაწყვეტილება, იქიდან გამომდინარე, რომ სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ კიდე ერთხელ რო ვთქვათ, 10,000-დან 300-მა ადამიანმა მიიღო სრულად თავშესაფარი. განსაკუთრებით გაზრდილი არის თავშესაფარი ევროკავშირის ორ ქვეყანაში. ეს არის გერმანია, სამჯერ უფრო მეტია ვიდრე იყო 2016 წელს და ეს არის შვედეთი. და სწორედ ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, გულის ტკივილი და ჩივილი ზუსტად აი ამ ორი ქვეყნისაგან მივიღეთ ჩვენ. რაც შეეხება იმას, თუ რა ხდება იმ ქვეყნების მხრიდან, ეს არის ის, რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად მიდის მუშაობა იმისკენ, რომ ამ ქვეყნებმა აღიარონ საქართველო უსაფრთხო წყარო ქვეყნად. ანუ საქართველოში უსაფრთხო წყარო ქვეყანა ნიშნავს იმას, რომ საქართველოში არ არის ის სიტუაცია, რომ საქართველოს მოქალაქე მოითხოვოს თავშესაფარი ევროკავშირის ქვეყნებში. მაგალითად, არ არის საომარი მოქმედებები, ან არ არის პოლიტიკური დევნა განსხვავებული პოლიტიკური დამოკიდებულების გამო, არ არის, რა ვიცი, დევნა რელიგიის ნიადაგზე და ასე შემდეგ, ну, მასშტაბური ხასიათზე მაქვს, რა თქმა უნდა, ლაპარაკი. ინდივიდუალური შემთხვევები, кейსები შეიძლება მოხდეს, მაგრამ აი მასშტაბურად და ესე არ არის. უსაფრთხო წყარო ქვეყნის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებს საკითხი ან დაჩქარებული წესით განიხილება, ანუ არ დაჭირდება თვეები და წლები იმას, რომ გადაწყვეტილება იქნას მიღებული, ან მომენტალურად განაცხადის გაკეთებისთანავე მას ეთქმება უარი თავშესაფარზე. ძირითადი ხიბლი საქართველოსთან დასული თავშესაფრის მაძიებლების იყო ის, რომ რაც უფრო ხანგრძლივი იქნებოდა პროცესი თავშესაფრის მიცემაზე, მით უფრო კარგი და მის ინტერესში შედიოდა, რადგან ამ შემთხვევაში სოციალური დაცვის მექანიზმები მოქმედებს და ეს საფარი ექნებოდა ამ დროს. ეს იყო, თუნდაც უარი ყოფილიყო ამ პერიოდში, ის იღებდა საკმაოდ კარგ სოციალურ პაკეტს ამა თუ იმ ქვეყნიდან. ნუ განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ამ ორი ქვეყანაზე ელაპარაკი გერმანიისა და შვედეთისგან, მაგრამ იქაც მიმდინარეობს გადასინჯვა იმისა, რომ ეს საკითხი, ასე ვთქვათ, გადაწყდეს. ასევე ჩვენ აქეთ მხარესაც მიდის მუშაობა იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოიფხვრას, მაგალითად რთულდება და გადაიხედა კანონმდებლობა, რომელიც უკავშირდება გვარის შეცვლას, რადგან საქართველოში ფაქტები ძალიან ბევრი იყო ადამიანებს, რომლებსაც დეპორტი ჰქონდათ ევროპის ქვეყნებიდან, ელემენტარულად გვარს სიცვლიდნენ, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან სერიოზულად მიდის მუშაობა ამ კუთხით, ამდენადაც ვიცი საქართველოს პარლამენტმა უკვე მიიღო კანონი ან შელობ ზუსტად არ მინდა რომ შეცდომა შეიყვანოთ და ანუ უახლოეს დღეებში იქნება მიღებული, რაც ერთგვარად უფრო მეტად შეიძლება თქვას გაართულებს და ამასთანავე უფრო მეტად სკრუპულოზურად შეხედავენ გვარის შეცვლის პროცედურა საქართველოში და ეს არ იქნება ესეთი მარტივი, როგორც იყო ადრე, რადგანაც აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი სამწუხარო საქართველოს მოქალაქე ამას არც თუ ისე კარგი მიზნებისთვის იყენებს. დიახ. კითხავთ, ნამდვილად, აი თქვენ ახსენეთ 10,000 კაცი, ვინც ოფიციალურად მოითხოვა თავშესაფარი. მაგრამ ჩვენ ვიცით, ერთ წლის განმავლობაში 250,000-მა კაცმა დაახლოებით ისარგებლა ამ უფლებით. ეს არის 10,000 კაცი, ვინც ოფიციალურად მოითხოვა თავშესაფარი, მაგრამ არიან არალეგალურად დარჩენილი ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ დაარღვეს სამთვიანი ეს პროცესი, სამთვიანი ყოფნის რეჟიმი და იქ დარჩნენ და არ ჩამოვიდნენ. აი ეს სტატისტიკა თუ გვაქვს, აი 250,000 წასული ადამიანიდან უკან რამდენი დაბრუნდა? სიმართლე გითხრათ, მე პირადად ეს ოფიციალურად ანუ არ გამაჩნია, შეიძლება ნოდარს კონდეს აი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. ანარადა დარწმუნებულება, რომ ჩვენ ანუ საქართველოს ოფიციალურ სტრუქტურებს ეს ინფორმაცია აქვთ, მაგრამ როგორც წესი ძალიან ძნელია, ასე ვთქვათ, მიყოლა ბოლომდე, იმიტომ რომ ამ ადამიანმა შეიძლება წავიდა,
დაყო 90 დღე შენგენის ზონაში, მაგრამ დატოვა შენგენის ზონა და გადავიდა სხვა ქვეყანაში, ვისთანაც საქართველოს არ არის. არ შემოვიდა ქვეყანაში. არ შემოვიდა, მაგალითად, მაგალითისათვის გეტყვი, წავიდა პოლონეთში, ისარგებლა 90 დღით და შემდგომ გადავიდა ბელორუსში, არ დაბრუნებულა საქართველოს. ამიტომ ძალიან ძნელია ამის ასე ვთქვათ გაფილტრა. ან გადავიდა, არ ვიცი, უკრაინაში, სადაც უვიზო მიმოსვლა გვაქვს ჩვენ. ასე რომ ეს ცოტა არ იყო ძალიან ძნელია, რომ ზუსტად ვიცოდეთ, რომ ეს ადამიანმა უკვე დაარღვია, იმიტომ რომ შეიძლება იმან დატოვა ეს ტერიტორია და გავიდა სხვა ქვეყანაში. ბავშვები, ძალიან საინტერესოა ის 300 ადამიანი, ანუ ის 3%, ვისაც ერთი წლის განმავლობაში მიენიჭა თავშესაფარი ოფიციალურად, რა მიზეზებით, რა მოტივებით მოხდა თავშესაფარის, რო იტყვიან, დადებით განხრაში, ანუ ქვეყნები რატომ მიენიჭეს, ეს თვითონ საზოგადოებისთვისაც საინტერესოა, ამ ადამიანებმა სიტყვაზე რა საფრთხე ემუქრებოდათ ქვეყანაში, რომ და კიცე საბუთი გამოდგა ევროპის ქვეყნებისთვის, რომ მიენიჭეს თავშესაფარი. ესეც საინტერესოა და საზოგადოებისთვის უნდა იყოს ცნობილი ესეთი ადამიანები, ვისაც ევროპის ქვეყნებმა მიენიჭეს თავშესაფარი, ამას თავისი ლოგიკური დასაბუთება ექნებოდა და ალბათ იმ ქვეყნებისთვის, რადგან მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ეს ერთის მხარეა, ესეც ძალიან კარგია, იგივე პრესისთვისა და ჩვენთვისაც თუ იქნება ცნობილი, აი ეს მასალა თუ კონკრეტულ ადამიანს, თუნდაც აი გორის მაცხოვრებას მიენიჭა თავშესაფარი, ჩვენთვისაც საინტერესოა. რატო და რის გულისთვის სარგებლობს იმ პრივილეგიით და რა მოტივი გააჩნდა მას ამ თავშესაფრის მოსათხოვად და იმ ქვეყანას რა მოტივი ჰქონდა რომ მიენიჭა ეს თავშესაფარი. ერთი არის ესეთი მომენტი ჩვენს რეგიონს რაც ეხება, ეს არის ოკუპირებულ ტერიტორიებთან სიახლოვე და იქ ბევრი ადამიანმა დაკარგა თავის საარსებო წყარო, მისი ნაკვეთი მოხდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე და რუსი ოკუპანტები არაძლევენ ამ თავის სასოფლო სამეურნეო ნაკვეთის სარგებლობის საშუალებას და ბევრ ადამიანმა შემოსავლის წყარო დაკარგა. თუ ეს არის მიზეზი, მე მესმის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანს სხვა გზა არ ჰქონდა რომ მიეშურებინა ევროპის ქვეყნისთვის და მოეთხოვა თავშესაფარი, მაგრამ სხვა დანარჩენი რომ მართლა რა თქმა უნდა საკამათოა. ეს ერთი საკითხია, მე აი რა მინდა თქვა. ანუ რა დონ რა ზღურამდე უნდა მივიდეთ ჩვენ, აი ბატონ ნოდარ თქვით ამას ეს კითხვა, რა ზღურამდე უნდა მივიდეთ ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ეს პრივილეგია დავკარგოთ? ხო, მაგას გეუბნები ეს ქვეყნები, აი ჩვენ რა რა შემთხვევაში უკიდურესი ზღვარი რა არის, რის გამოც შეიძლება საფრთხე შეექმნას ამ პროცესს? ეხლა ჩვენ მარტივად რო ვთქვათ, გვაჩვენეს ხუთელი ბარათი, გაგვაფრთხილეს განსაკუთრებით შვედეთმა და გერმანიამ. გერმანიის უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყვნენ ჩამოსულები, შეხვდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, მოისმინეს რას აპირებს ხელისუფლება და თქვეს, რომ აუცილებელია ცვლილებები განხორციელდეს აი იმ ტენდენციაში, რომელიც არის მზარდი. ანუ ვინაიდან სტატისტიკა არის მზარდი, თუ არაფერი მოვიმოქმედეთ და მათ შორის საინფორმაციო კამპანიები თუ არ ჩავატარეთ, თუ ეს საკანონმდებლო ცვლილებები არ განხორციელდეთ, მაშინ ცხადია სტატისტიკა გაიზრდება და აუცილებლად დადგება ეს საკითხი, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ზღვარი ეს არის უხეშად რო ვთქვა 50%-იანი ზრდა აი სხვადასხვა პარამეტრების სხვადასხვა მაჩვენებლის მიხედვით. თუ შევა ვიზიტით და 50 დარჩება, ეს 50%. არა, თუ მაგალითად ადრე თავშესაფრის მაძიებელი იყო 100 ადამიანი, თქვათ უხეშად და ეხლა არის 150 ადამიანი, ანუ 50%-იანი ზრდა არის და ეს უკვე არის მნიშვნელოვანი ზრდა. თუმცა ეხლა ცხადია ესე რო იტყვიან ქვაში გამოკვეთილი და მკაცრად არ არის, ეს ცხადია მოლაპარაკებების საგანია. რო ერთმა ქვეყანამ წამოიწყოს ეს პროცედურა, თავისთავად საკმარისი არ არის და დამატებითი პროცედურები საკმარისი იქნება, რომ ხლიანად ყველა ქვეყანამ უარი თქვეს საქართველოსთან ლიბერალიზაციაზე. უბრალოდ კახა მინდა აღვნიშნო, რომ ამ ეტაპზე მყისერი საფრთხე არ არსებობს და არ მინდა რომ მოსახლეობა შევაშინო, რომ ჩვენ მალე დავკარგავთ ამ უიზო მიმოსვლას. უბრალოდ მთელი ჩვენი კამპანიის მიზანი სწორედ ეს არის, რის გამოც მაგალითად დღეს ქონდა უამრავი შეხვედრა გორის ოფლებში, რომ მოსახლეობამ კარგად გაიგოს რა საფრთხეების წინაშე დგას ეს პროცესი და მათი როლი კარგად გააცნობიერონ. იგივე ძალიან ხშირად როცა მიდიან თავშესაფრის მაძიებლად, ეს მე დარწმუნებული ვარ მათი მხრიდან გაოცნობიერებლათაც ხდება, იმიტომ რომ უამრავი ორგანიზაცია არსებობს, კომპანია არსებობს, ფირმა კი და სერიოზულ თანხას იხდიან ინდივიდები, რომლებიც არწმუნებენ, რომ ისინი თვითონ ლეგალური დასაქმების მიზნით წაიყვანენ ამ ადამიანებს. მე მაგალითად დღეს გაოცებულის ვიყავი გორის ოფლებში, ორმა ადამიანმა მითხრა, რომ ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში თურმე მის ნაცავი, რომელიც არის ჩასული, თითქოს გადასცეს დოკუმენტები და უთხრეს ხელისუფლებამ გადასცა დოკუმენტი და უთხრა ერთი თვე მათ შეუძლოთ რაც უნდა ის გააკეთონ და ესო ნიშნავს, რომ უკვე ლეგალურ დასაქმებას და უხალოდ კიდევაც და გადავამოწმეს ინფორმაცია
სხვათაშორის აღმოჩნდა, რომ მათ უბრალოდ გადაეცათ დოკუმენტი, რომლითაც დარეგისტრირდნენ თავშესაფრის მაძიებლად და ერთხელში მოხდება მათი საქმის გადაწყვეტა. ანუ იმდენად არ არიან ინფორმირებული და იმდენად არც იციან რა თქმა უნდა, დიდი ალბათობაა, რომ ერთ თვეში მათ პირდაპირ უარი უთხრან და დეპორტაცია გაუკეთონ იმ ქვეყნიდან, სხვათაშორის ქვეყანა, რომელთანაც ჩვენ გვაქვს უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი. აი ესეთი შემთხვევები არ ძალიან ხშირი. ჩვენ არ გამოვაჩინეთ რეალური პროგრესი ამ მხრივ, რომ რეალურად არ გადავდგინ ნაბიჯები და ყველამ არ გავაცნობიერეთ რა პრობლემებიც არის, ეს ქვეყანას დაემუქრება საფრთხე, მაგრამ პრობლემა მარტო ქვეყანაში არ არის. პრობლემა არის, რომ ეს ადამიანები ხშირად იღებენ კრედიტს, ალს, ყიდიან ბანკანას უზრუნველყოფას, დებენ ბანკში რაღაც. ნამდვილად და მე მიდიან და ესეთი მოლოდინები აქვს და ამიტომ მან ძალიან კარგად უნდა ესმოდეთ, რომ ისინი შეიძლება დარჩნენ სრულად ხელმოცარული და უფრო მეტი პრობლემის და ფინანსური ტვირთის წინაშე აღმოჩნდნენ, როდესაც მოხდება მათი დეპორტაცია, როდესაც მათ ისინი მოვლენ რამდენიმე თვეში შეძლებენ ისინი თქვათ, რომ განეხილონ მათი საქმე, მე კიდე გაასაჩინონ სასამართლოში და პარალელურად იშოვიან სამსახურს და თან ეს გაწელოს პროცესი რა. კი, გაწელავენ და სოციალურ შემოწმებასაც მიიღებენ და ეს უკვე იცვლება, უკვე დადის რამდენიმე დღემდე ეს გადაწყვეტილება და ფიქსირად ხდება დეპორტაცია. ამიტომ ამას ძალიან კარგად უნდა დაფიქრდნენ ჩემი აზრით. აი, მთავარი პრობლემა ამის არის სოციალური გაჭირვება და ნამდვილად არავისარ უხარია საკუთარი ოჯახის დატოვება და უცხოეთში რაღაც ბედისანაბარად წასვლა. ანუ ბევრი ადამიანი რა თქმა უნდა ატყუებს ამ ადამიანებს და რაღაც მცდარ ილუზიებს უქმნის. მაგრამ ეს სოციალური გაჭირვება არის ერთ-ერთი ფონდი, სხვადასხვა აი ჩვენ ევროპაზე ვსაუბრობ, მაგრამ აი გორიდან უშუალოდ ისრაელში არიან ძალიან ბევრი ადამიანი წასული შიდა ქართლიდან, ქარელიდან და ისინი ანალოგიური პრობლემის წინაშე არიან. ბევრი დეპორტაცია მოხდა, ბევრი საზღვრიდან გამოაბრუნეს, ბევრი შევიდა ქვეყანაში და იქიდან გამოუშვეს, ბევრი ამ წუთშიც მუშაობს იქ უთმეტეს მამაკაცების სამშენებლო შენებლობაში არიან ჩართულები და იქ მუშაობენ და ელოდებიან ყოველ დღე როდის მოხდება მათი დეპორტაცია. ეს ციფრი აი მაგალითად გორთან მიმართებაში ისრაელში ძალიან ბევრია. მე ზუსტად ისრაელი ვიგულისხმე, არ დავასახელე, მაგრამ ზუსტად ისრაელი ვიგულისხმე, მართალია შენგენის წევრი არ არის, მაგრამ იქაც ვიზო მიმოსვლა გაქვს და ზუსტად ეს მაგალითი იყო ისრაელის. აი მე ხოლმე კი ეს საინფორმაციო კამპანია კარგია, უხსნით მოსახლეობას, მაგრამ ჩვენ სახელმწიფომ აი რა უნდა გააკეთოს, რომ შეაჩეროს ეს თავშესაფრთა მაძიებელთა რაოდენობა. ეხლა ამის რეალური ბერკეტი როგორია? ხალხს ვერ აუგრძალავთ წასვლას. სიტყვაზე მეზობელმა რო უთხრა, რომ აი შვედეთში ესეთი სა ჩემი ნათესავი მუშაობს და ის ჩადი და ის მოხედავს. ეხლა იმას შეიძლება არ ეჯეროს, რომ ვიღაცა მივიდეს და უთხრას, რომ ის შეიძლება შეიძლება პრობლემა შეგექმნას. ის მაინც თავის გაჭირვებიდან გამომდინარე, იღებს ამ გადაწყვეტილებას, ყიდის თავის რაღაც ქონებას და მაინც მიდის. აი კონკრეტულად რითი შეიძლება შეჩერება ესეთი ადამიანების ან გამორჩევა საზღვარზე თუნდაც, რომ ვინ არის ტურისტი, ვინ არის კეთილსინდისიერი, რომ იყვნენ ამ ვიზა ლიბერალიზაციის მსარგებელი და ვინ არის თავშესაფრის მაძიებელი. აი ან რა ღონისძიება უნდა გაატაროს სახელმწიფომ, რომ შეამციროს ეს რიცხვი. სხვათაშორის ერთ ღონისძიებაზე დავამატებ, თუ შეიძლება ასევე მიდის მუშაობა შსს მუშაობა შინაგანსაკუთრების სამინისტროს კანონ პროექტზე, რომლითაც დაიჯება ყველა ის პირი ან კომპანია, რომელიც ხელს შეუწყობს ან შექმნის პირობებს, რომ მოქალაქემ შეიტანოს უსაფუძვლოდ თავშესაფრის განაცხადი ევროპულ ქვეყანაში, ასევე დაეხმაროს საზღვრის უკანონო გადაკვეთაში. ანუ ის თაღლითები ჯგუფი და ინდივიდები, რომლებიც არიან თავარი მიზეზი, რის გამოც ეს ნაკადი არის ძალიან გაზრდილი და ხელს იტბობენ ამ სიტუაციაზე, რაღაცნაირად ეს პრობლემა ამ მიმართულებით მოგვარდება. აი ჩვენ გადაცემის დროც უახლოვდება დასასრულს და აი ბოლო კითხვა ეკონომიკური თვალსაზრისით. ვიზა ლიბერალიზაცია საქართველოში ინვესტიციების შემოსვლას და სამუშაოების ადგილების შექმნას რა შეიძლება უწყობდეს ხელს ჩვენ ქვეყნის განვითარებას? ერთია, რა თქმა უნდა, ვისაც შეიძლება აქვს ფინანსური წავიდეს და ევროპა დაათვალიეროს ან თავისი შვილი გაგზავნოს სასწავლებლად, მაგრამ უშუალოდ ქვეყანას რა სიკეთე მოაქვს თავისუფალ მიმოსვლას? ერთი ეს პროცესი ჩვენ არ უნდა განვიხილოთ განყენებულად, ეს მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენ მეორე მხრივ, მეორე მიმართულებით თუ ეს დავარქმევთ, გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან, რაც თავისთავში ასევე მოიცავს რომანდა კოლექციონულ თავისუფალ ვაჭრობის სივრცის შემოყალიბებას. და იმისთვის, რომ რეალურად ჩვენ შევძლოთ ქართული პროდუქციის ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში, ამისთვის მნიშვნელოვანი არის ეს ბიზნეს კონტაქტების ჩამოყალიბება. და ეს უკვე, ასე ვთქვათ, ერთგვარ ჯაჭვს ქმნის, იქნება გამომდინარე, რომ მოქალაქეს
ბიზნესმენს, რომელსაც ინტერესი აქვს, რომ გაიტანოს ქართული პროდუქცია, შეუძლია ბიუროკრატიული დაბრკოლებების გარეშე გაემგზავროს იქ, ეცადოს ერთი რომ ნახოს იქ ადგილობრივი ბაზარი შეისწავლოს, ნახოს პარტნიორი, რომელიც დაეხმარება მას ამ პროდუქციის გატანაში, აუხსნის იქ ბაზრის წესებს, იქ აურ მოთხოვნებს და აი ეს ასე ვთქვათ, ედვარი ურთიერთობა ამ კუთხით ჩამოყალიბდეს. ანუ ეს კომპლექსურად თუ შევხედავ და არა მარტო ვიზა ლიბერალიზაციას, არამედ ზოგადად ამ ევროინტეგრაციის პროცესს, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებას მოითხოვს, ეს რა თქმა უნდა ერთმანეთის შემავსებელი ფაქტორია და აი ზუსტად აქ შეიძლება რომ იყოს ეს გარკვეულწილად. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ დღეს ჩვენ სტუდიაში მოგზანებისთვის, აი ამ საინტერესო დიალოგისთვის, ინფორმაციისთვის, რომელიც ჩვენ მივაწოდეთ ჩვენს მოქალაქეებს და მე მინდა ვთქვა ყველას, რომ აი გააზრებულად მიიღონ გადაწყვეტილება ევროპაში წასვლისა, თუნდაც თავშესაფრის მოთხოვნისა, თუნდაც მოგზაურობისა, რომ აი ეს თითოეული ადამიანის გადადგმული ესეთი ნაბიჯი შეიძლება მთლიანად იმ სიკეთის დაკარგვა გამოიწვიოს, რომელსაც ჰქვია თავისუფალი მიმოსვლა ევროპასთან. დიდი მადლობა პატრიცემულო ტელემაყურებლებო, მე კახა ტოლიაშვილი ვარ, დღევანდელი ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი ვანო ჩხიკვაძე, ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ევროინტეგრაციის პროგრამის მენეჯერი და ბატონი ნოდარ ტაგიაშვილი, აღმოსავლეთ დასავლეთ მართვის ინსტიტუტის საჯარო პოლიტიკის მრჩეველი. მადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.